salami megubre poeseki. Ar shekeshines tu chebi arda miperavs ubralot tuli davde, imito ro zalyan tsudat gamoviqurebda ragats tvals rom es iamonos amisatvis tulebs viqeneb khome am polodras da ekha akhteba. A chota khnis tsin usmendi podcast. Da am podcastshi ise eseti didi tu chebi ara ushas. Momțons. Am podcast ce este că am tipma erti saati sau bratu rogoral na moi xes calbatoni an cali romelz mama catse pranceba rogoral na moi xes an irul de ite rogoral na rau na gag etu sta rara erti saati sau bram e gobre pota usmine da. Okay, mi-a uchtira, ro, mama gatse bistar, mama gatse ikoes, nica ubrob dar ceva sa zrada kalebs, ra, da mi-a uchtira, mama gatse bistar, umravdasoba zurchevnie kalma itamashos, mo ukoes tqugilebi da, qvelaperi ikoes bunebriobis garda, da amisatvis megobrebo, ar gamikvirdeba, rom kalebma daiqes makiajis gaketeba, martla iseti ისეთად გადაქცევა როგორც მამაკაც სურს ძუძუების დაბერვა, ტრაკის დაბერვა და ასე შემდეგ. Და მინდა გითხრათ რა, რომ ძალიან გული მეტკინა, იმიტომ რომ ყველაფერი მოსულა ბუნებრიობის გარდა თურმე. Ეხლა რა ხდება რა, ეს არის ტენდენცია გერმანიაში. საქართველოში ჯერ არ ვიცი როგორ არის. Შეგიძლიათ გამიმხილოთ დაწეროთ დაბლა თუ როგორ ეპრანჭება ქალი მამაკაც. Ან ქალს უფრო ზედ მამაკაც რა მოსწონს თუ როგორ უნდა გაეპრანჭოს ქალი. Მოსწონს თუ არა მას რომ მან დაიბეროს ტუჩები, ძუძუები, უკანალი, მოაჩვენოს თავი თითქოს და არის ის დასაქმებული, მოაჩვენოს თავი რომ თითქოს და არის ის ბედნიერი, რომ მოაჩვენოს თავი თითქოს და არის ის ძალიან მაგარი ძერსკი ქალი, რომელსაც აქვს თავისი რაღაცები, მოკლედ ერთი იტყვით, მეგობრებო, ბიჭებო და ქალებო, საქართველოში რა სიტუაცია ამასთან დაკავშირებით მაინტერესებს. Როგორც ამ ბოლო დროს მე დავკავდი ამ თემებით, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს თვითონ ეს მიმართულება ქალისა და ვაჟის ურთიერთობა დღესდღეობით როგორ არის. მოგეხსენებათ ჩემი წინა ვიდეოები Twin Flame-თან დაკავშირებით იყო და Twin Flame-ებს ესეთი რაღაცები არ შეუვიათ, მაგალითად მე ჩემი მეუღლე გავისანი სადღაც მონასტერში ყველაზე ცუდ ფორმაში, ანუ მაშინ ყველაზე ცუდ ფორმაში ვიყავი მეც და ისიც, ანუ ყველაზე ბუნებრივად რა და ვფიქრობ ეს იყო ყველაზე ბუნებრივი და ყველაზე მართალი და გულწრფელი და დღესდღეობით როგორც ჩანს უმრავლესობა საზოგადოების მხოლოდ თამაშობს და ამიტომაც ისინი ვერ ხვდებიან თავის ტყუპსულებს, მეგობრებო, და ამიტომაც ისინი აცდებიან ხოლმე თავის ტყუპსულებს, იმიტომ რომ მათ ბუნებრიობაში წვლილი არ მიუძღვით. Ანუ ესე იგი მიუძღვით, ნახეთ როგორ არის. Მე მაშინ ვიყავი 27 წლის, როდესაც თმები გამიჭაღარავდა წინ პირდაპირ რა და თქვი ესეთი რამ, რომ მე თმებს არ შევიყებ, იმიტომ რომ რომელი ადამიანიც ამ თეთრ თმებს მოიწონებს, ის იქნება ჩემი შესაფერისი, ხო? Და მართლაც ეგრე იყო, იმიტომ რომ რომელმა ადამიანმაც ეს თეთრი თმა შეამჩნია და მას თურმე ძალიან მოსწონდა ეს თეთრი თმა ქალბატონებში, სწორედ მან მიიზიდა ის ადამიანი, რომელმაც თავის თეთრ თმას პატივი სცა. Ანუ ადამიანი როდესაც თავის თავს შეიყვარებს და არ დაიწყებს სხვისი გულისთვის თამაშს, ტინგიც, გადასხვანაირებას, გადმოსხვანაირებას, ისეთად გახდომას, ისეთად არ ვიცი, ნუ მოკლედ ყველაფერს აკეთებენ ქალები იმისათვის, რომ მამაკაც თავი მოაწონონ. თუმცა მეგობრებო, აი მინახავს მე წყვილები გერმანიაში, შეუფერებელი წყვილები ჩვენი თვალსაზრისით და მაშინ მე ახალგაზრდა როცა ვიყავი მიკითხავს, რომ აი როგორ მოაწონა ეხლა ამ მახინჯმა გოგომ ამ ლამაზ ბიჭს თავი, ხო? სულ მქონდა ხოლმე კითხვა და ამ კითხვაზე მე პასუხი გამეცა, როდესაც ჩემი თავის ფასივი სწავლე და მივხვდი, რომ მე როგორიც ვარ, ისეთად უნდა მივიღოთ ჩემი თავი და სწორედ ეს იზიდავთ მამაკაცებს, მეგობრებო. არ გეგონოთ, რომ ქალი, რომელიც მამაკაცისთვის გადასხვანაირდება, მას
იცით როგორი რამია, ბუნებრივად თუ გადასვანერებეთ სხვა საკითხია. აი, არსებობენ ხა მამაკაცები, რამდენი მამაკაცის წინაშე დადგება ქალი, იმდენნაირად იცვლება შინაგანად. ეს არ ნიშნავს, რომ ის თამაშობს, არა. ეს ნიშნავს იმას, რომ ის ქალბატონი, რომელიც მამაკაცის ну ეხლა აუცილებელი არ არის მაინცამაინც პარტნიორი იყოს უბრალოდ მოდის მამაკაცისგან იმპულსი და ის გრძნობს თუ როგორად უნდა რომ მას დაინახოს ანუ ამ მამაკაცს დაინახოს ეს ქალბატონი და ისეთად იღებს მისი ხასიათი ხასიათს ანუ კარაქტერი ხასიათს თუმცა მინდა გითხრათ რომ არსებობენ ქალები რომელი ქალებიც უკვე ვერ გრძნობენ თავის თავს და რაღაცა იმ კლიშეებს მიყვებიან რომ აი ესეთი უნდა იყო ისეთი უნდა იყო რაღაცნაირი უნდა იყო რა თურმე უნდა იყო არა ბუნებრივი რომ მამაკაც მოეწონოს და აქ ცდებიან და ზუსტად ესეთი ქალები ეტორგიალებიან ხოლმე ეჩეხებიან ისეთ მამაკაცებს რომლებიც არ სურთ მათ რომ ну ყოველ შემთხვევაში ეხლა ანგარების მხრივ ვინც არის მიმართული ეს სხვა საკითხია მაგრამ მამაკაცი რომელიც ქალში უყურებს მხოლოდ გარეგნულ სილამაზეს ღმერთმა გარიდოთ ასეთი მამაკაცები ჩემი თვალსაზრისიდან ასე მგონია რა იმიტომ რომ თუ მამაკაცი შენ შინაგან სილამაზეს ვერ ხედავ შენ მის გვერდით ვერასდროს ვერ იგრძნობ თავს ლამაზად რა და ვერასდროს ვერ იგრძნობ თავს სრულყოფილად და ვერასდროს ვერ იქნები ბედნიერი ამიტომ იცით რა არის მეგობრებო მე ხშირად შემხვედრიან ქალები ახლა მე და ჩემი მეუღლე რო დავდივართ ხოლმე არა ვარ მე ხშირად ფორმაში იმიტომ რომ ნუ ახლა 1000 საკითხია იქ ბავშვები იქ არ მაქვს მაგის სურვილი რომ ფორმაში ვიყო ყოველთვის რა და ხშირად მიგვზნე ხოლმე ესეთი მზერა ქალებისგან ზუსტად ის მზერა რაც მე მქონდა ბავშვობაში თუ ახალგაზრდობაში რომ აი ამ ქალს ამ კაცის გვერდით რა უნდა მაგრამ მინდა გითხრათ რა რომ ეს მამაკაცები რომლებიც სწორედ ასეთ ქალებს ირჩევენ ისინი შინაგანს ხედავენ და ისინი არიან გულწრფელები ანუ ისინი უყურებენ გულწრფელობას და ასეთი მამაკაცები ყოველთვის პატივს ქცემენ რადაც არ უნდა და არასდროს არ გიღალატებენ იმიტომ რომ მათ თქვენი შინაგანი შეუყვარდათ და არა გარეგნული ამიტომ მეგობრებო ვფიქრობ რომ ჩვენ ცოტა გონივრულობა გვმართებს ეს აი ეს გავრცელებული აზრები მე რატომ არ ვითავს ბებიაჩემს გავხარ რატომ არ იღება თმებს რატომ თუ მისმინელევან მაგას გაიგებდი რატომ არ ვიღება თმებს და თუ კარგად მომისმენ იმასაც გაიგებ თუ რატო არ ვითავს და იმასაც გაიგებ მიყვარს თუ არა თავის მოვლა ხო ბებიაშენს თუ გავარ არც ეგ არის ცუდი იმიტომ რომ ბებიაშენი ალბათ დასაფასებელი ქალი იყო და ლამაზი ქალი იყო როგორც მე ხო ყოველ შემთხვევაში აი ამაზე მინდა და საუბარი რომ გულწრფელობა მოსწონთ მამაკაცებს ისეთ მამაკაცებს რომლებიც არიან მართლა ჯენტლმენები და არა ისეთ ტინგის მამაკაცებს რომელსაც მოსწონთ მხოლოდ ქალის გარეგნობა და ფულები დაიმახსოვრეს ჩემგან ქალებო ყოველთვის მოიგებთ თქვენ თუ თქვენს თავს სცემთ პატივს ხო თქვენ თუ თქვენს თავს შინაგან სცემთ პატივს მამაკაცი ისეთი მამაკაცი როგორიც ქალისთვის არის სასურველი ყოველთვის დაინახავს ამას და ყოველთვის თქვენ გამოგიკიდებათ და ნუ შეცდებით და ნუ დაიწყებთ ხო ნუ მოკლედ საიდან გამოხდებია ხოლმე ასეთი შეგნებლები არსებობენ ბევრი არიან ასეთები, მართალი გითხრათ, აქ რაღაც ხდება. ხო, ბევრი არიან, მაგრამ არა უშავს ისინი გამოსწორებადი არიან და გამოსწორდებიან, მიხვდებიან, ოდესღაც ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ჯერ თავის თავში არ ჩასულან და თავის თავი არ გაუცნიათ, თავისი გული არ გაუცნიათ და თავისი შინაგანი. ლევან, მე შენ არ გაყენებ შეურაცხყოფას, უბრალოდ გეუბნები, რაც დავინახე თქვენში, თქვენი კომენტარის მიხედვით. თუმცა ბოლომდე არ წამიკითხავს და არც გამიჩნდა სურვილი, რომ წამიკითხა ბოლომდე. დიახ, იმიტომ რომ ჯერ ბებიაშენს მიეყენეს შეურაცხყოფა, მე ეცადე რომ მიგეყენებინა, მოგეყენებინა ჩემთვის შეურაცხყოფა და ასეთი მამაკაცები ჩემთვის არ არიან საინტერესო რა, მართალი გითხრათ. ხო
ყოველ შემთხვევაში მეგობრებო, ჩემო მეგობარ რო გოგოებო და დებო, მე თქვენ შემიძლია მხოლოდ ასეთი რჩევა მოგცეთ. Არის ადამიანის ცხოვრებაში ისეთი მომენტები, რომ არ სურს და საერთოდ არ სურს თავის მიხედვა, ეს არის სხვადასხვა საკითხებიდან გამომდინარე, ეს ასევე შესაძლებელი იყოს პრენატალური დეპრესიები და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს მიეხედება, თუ კი ადამიანი დაიწყებს თავის თავში ჩასვლას. Და როგორც თქვი, არა იმას, რაც იმ პოდკასტში მოვისმინე 10 რა ვიცი რამდენი ჩამოთვალა იმკაცმა, ესე არნა გააკეთა, ისე არნა გააკეთა, ისეთი არნა იყო, უნდა მოგინადიროს მამაკაცმა, თუმცა ის არნა დაინახო როგორც რა ქვია მაგას ქართულად, როგორც ოფა, როგორც არ მახსედება ეს სიტყვა ქართულად. ხო და ესე იგი, თან უნდათ რო იყვნენ მონადირეები და თან უნდათ იყვნენ ისეთი ქალების გვერდზე თურმე, რომ არ ხედავდნენ მათ როგორც ვერ თარგმნი, მოკლედ, ყოველ შემთხვევაში ძალიან აურზაური იყო, რაღაც არეული და რეული ის იყო, მაგრამ ძალიან ბევრი ქალი ვიცი ახლა განსაკუთრებით რუსი და ქალი მყავდა და ის მიყვებოდა მაგ არჩევებს და ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ კაცისთვის სასურველი გამხდარიყო, მაგრამ მაინც მარტო არის და კაცი ჯერ ვერ უპოვია დღემდე. კაცი კმარი. ხო, ღმერთმა სიტკბოება არ მოგაკლოთ, ლამაზები ხართ და მიხარი ხართ, გაიხარე ისტორიულო სიმართლეო. მართალი გითხრათ, ჯერ არ ვიცი ქალბატონი ბრძანებით თუ ვაჟბატონი, მაგრამ ისტორიული სიმართლე არის ხშირი მეგობარი ჩვენი. ხო, ყოველ შემთხვევაში ხა რატო თქვი რუსი, იცით, ეს რუსებიდან მოდის ასეთი რაღაცები, რომ აი ხა მამაკაცისთვის, მამაკაც უნდა მოატყო ყველაფერი, თურმე მამაკაცი თურმე ლოგინში რომ კარგი არ არის, მაინც უნდა უთხრა რომ კარგი ხარ. რატო უნდა უთხრა რომ კარგი თუ არ არის, მოატყუო? არ უნდა მოატყუო, სიმართლე უნდა უთხრა, იქნებ გამოსწორდეს. აბა წავედი მეგობრებო, იფიქრეთ ამაზე, დამიწერეთ თქვენს რას ფიქრობთ მამაკაცისთვის. არ უნდა გადასვანაერდე თუ არ სურს შინაგანსა. თუ შინაგანად წამოვიდა, ეს უკვე ბუნებრივი არის, ხო? ბუნებრივობა არ არის ის, რომ შენ ძალით გადასვანაერდი სხვისთვის, არამედ ბუნებრივად გადასვანაერდი და ეს უკვე სხვა საკითხია, ხო, მასია? ძალიან ხშირად ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ აი როგორც ქამელეონი, ეხლა რომ გამოვიყურები ესე, ვიღაცა რომ გამოჩნდა და გამოვიყურები სულ სხვანაირად და ასე, რომ რავი, მე ვერ ვიტყვი იმას, რომ იმისთვის უნდა გადაიკეთო თავი, არამედ შინაგანს უსმინო რა, შინაგანი რა წამოვა და რანაირად გამოდის, რა იმპულსები მოდის, რა იღვიძებს შენში, რა სილამაზე იღვიძებს შენში და ასე შინაგანი სილამაზე გარეთ გამოიტანო. წავედი მეგობრებო. ხო, ვიცი რომ ლავაზი ვარ, ეს თული ავიღე, იმიტომ რომ ეხლა ნახე, ძალიან ცუდად გამოვიყურები ეხლა და მაგაზე მქონდა საკითხი, რომ აი თუ გინდა მოხსნი და გაჩვენებთ როგორ გამოვიყურე. აი ძალიან ცუდად არ გამოვიყურები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დაბერილი ტუჩები მომეწონა ჩემს თავზე. მაგრამ არ დავიბერავ ტუჩებს, თუ გეშინიათ. ვერ ხსნი თულს. სხვა დროს ბუნებრივად დაგენახები. წავედი მეგობრებო, წავედი, უნდა წავიდეთ, ორე ჩემი შვილის დაბადების დღეა და დამაგვიანდება.